კონკრეტულად დღევანდელი ეს გადაცემა უჩვეულო დროს გადის ფორმულას ეთერში. უჩვეულო დროს, იმიტომ რომ კარს მოგვადგა არჩევნები, ისტორიულს რომ უწოდებთ ის არჩევნები და სამართლიანად რომ უწოდებთ ისტორიულს და ბევრი რამ არის არეული, თუმცა დალაგებული, რასაკვირველია დღეს პრაქტიკულად უკვე პარასკევია, მეორე დღეს, ანუ შაბათს გაიმართება უმნიშვნელოვანესი არჩევნები, ანუ 31 ოქტომბერს. საქართველოს იურისდიქცია რომ ვრცელდება იმ ტერიტორიაზე. დილის 8 საათზე გაიხსნება, ზუსტად 12 საათი ღია იქნება და საღამოს 8 საათზე დაიხურება 3000-ზე მეტი საარჩევნო უბანი და ამომრჩეველს. თქვენ, ვინც ახლა ტელევიზორებთან ცხეთხართ, გექნება შესაძლებლობა თქვენთვის სრულად ან მეტნაკლებად მისაღები მაჟორიტარი და ასევე პარტია და პარტიულ სიებში ჩაწერილი პოლიტიკოსები აირჩიოთ. უნდა აირჩიოთ თუ არა? უნდა აირჩიოთ თუ არა? ამ კითხვას ვიმეორებ და აი ჩემს ზურგს უკან არის ბანერი. სუთ პოლიტიკოსებს ირჩევს ის ხალხი, ვინც არ ირჩევს, ანუ ვინც არ იღებს მონაწილეობას არჩევნებში დამოუკიდებლად იმისა, მოგწონთ თუ არა რომელიმე კანდიდატი, პარტია თუ ასე შემდეგ, თქვენ უნდა მიხვიეთ არჩევნებზე და თქვენთვის მეტნაკლებად სასურველი კანდიდატი შემოხაზოთ. ეს მწარე სიმართლეა, ეს აუცილებლად სათქმელი მწარე სიმართლეა. ამდენად კითხვა უნდა მიხვიდეთ თუ არა არჩევნებზე, ჩემი პასუხი ბუნებრივია არ იქნება მოულოდნელი თქვენთვის. რასაკვირველია, უნდა მიხვიდეთ თქვენ, როგორც ქვეყნის მოქალაქეებმა, უნდა აიღოთ პასუხისმგებლობა ამ ქვეყანაზე. მოდი ვიტყვი ასე, ქვეყანაზე, რომელიც გიყვართ, რომლითაც არც თუ იშვიათად ამაყობთ. თქვენ, საქართველოს ამომრჩევლები, ახალგაზრდები და ჭარმაგები, ლიბერალები, კონსერვატორები, პოლიტიკით დაინტერესებულები თუ ეგრეთ წოდებული აპოლიტიკურები, სხვები, უნდა მიხვიდეთ არჩევნებზე, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა, კვლავ ვიმეორებ, არ მოგწონთ აქ და ახლა წარმოდგენილი პოლიტიკოსების დიდი ნაწილი, ან ყველა მათგანი. ამის მიუხედავად, თქვენ უნდა აირჩიოთ ის და ისინი, ვინც თქვენი აზრით შესაძლოა არაა ბოლომდე კარგი, მაგრამ სხვაზე, მაგალითად ბიძინაზე, მიშაზე, მამუკაზე, გიგაზე, ზურაზე, ირმაზე, შალვაზე, არ ვიცი, სხვებზე და სხვებზე უკეთესია. უნდა აირჩიოთ, რადგან ყავდეთ თქვენი წარმომადგენლების საკანონმდებლო ორგანოში, რომლებიც თავის მხრივ დაამტკიცებენ აღმასრულებელ ხელისუფლებას, ანუ მთავრობას და ეს მთავრობა, პრემიერი, მინისტრები, ცხადია პარლამენტარებთან ერთად პასუხისმგებელნი იქნებიან ბევრ სფეროზე. მაგალითად, უმნიშვნელოვანეს სფეროზე, თავდაცვაზე და უსაფრთხოებაზე, ეკონომიკაზე და ფინანსებზე, ჯანმრთელობის დაცვაზე, ჯანმრთელობის დაცვის პოლიტიკაზე და სოციალურ დაცვაზე. აი, სულ მუდმივად რომ წუწუნებთ, რომ პენსიაა დაბალი თუ პენსიაა არასაკმარისი. ამაზეც ბუნებრივია პასუხისმგებელი არის მთავრობა, ანუ ის პირები, რომლებიც უნდა აირჩიოთ და რომლებმაც თავის მხრივ უნდა დაამტკიცონ აღმასრულებელი ხელისუფლება მართლ წესრიგზე და სამართალზე, განათლებაზე, სოფლის მეურნეობაზე, ეკოლოგიაზე, საშინელი დაბინძურებული ჰაერია, რომ ვამბობთ, ამაზეც პასუხისმგებელია ერთის მხრივ საქართველოს პარლამენტი და მეორეს მხრივ საქართველოს პარლამენტის მიერ დამტკიცებული აღმასრულებელი ხელისუფლება. უნდა აირჩიოთ იმიტომაც, რომ ვინმე არ მოგედაოთ უცნაურ სიტყვას ვიხმარ ახლა, ხელების დაბანაში, ხელდაბანილობაში და უნდა გახსოვდეთ, რომ ერთი კინკილა ხმა წვეტდა ბევრგან და ყოველთვის და ხშირად ყველაფერს და ეს ერთი კინკილა ხმა გადაწყვეტს, შესაძლოა ამ ერთმა კინკილა ხმამაც გადაწყვიტოს, ახლაც სწორედ თქვენმა ხმამ გადაწყვიტოს არჩევნების ბედი. და კიდევ, კვლევებიც ხატყობს, რომ მიუხედავად პანდემიისა, და ეს ძალიან კარგია, არჩევნებს თქვენი უმრავლესობა, ამომრჩეველთა უმრავლესობა მეტად სერიოზულად ეკიდება, უყურებს, აფასებს. და იცით თქვენ, საარჩევნო უბნებში მისვლა გარდაულად აუცილებელია, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ პანდემიამ ხელი დაგორია, არა მარტო ჩვენ, არამედ მთელ მსოფლიოს. უნდა იცოდეთ ესეც, თქვენი ხმა ფარულია და ვერავინ, ვერც ერთი უბნის, ვერც ერთი ძველი ბიჭი, ვერც ერთი გამგებელი, რწმუნებული, პოლიციის უფროსი, ვერც ოჯახის ყველაზე ახლობელი ადამიანი ვერასოდეს გაიგებს თქვენი არჩევანის შესახებ. აი მე რამდენიმე დღის წინ შემხვდა ერთი ასაკოვანი ქალბატონი, რომელმაც მითხრა, რომ მისი შვილი მსახურობს შეიარაღებულ ძალებში და მან უნდა მისცეს მმართველ პარტიას ხმა. ალბათ ბევრი ხართ
ვისი ოჯახის წევრების თქვა სახელმწიფო სამსახურში არიან დასაქმებულნი და გაქვთ გარკვეული შიში ან ფიქრი ამის თაობაზე იცოდეთ რომ ვერავინ ვერასოდეს ვერ დაგავალდებულებთ რომელიმე ერთი კანდიდატის სასარგებლოდ ხმის მიცემას კანონდარღვევაა ეს სხვა თუ არაფერი და თქვენ გაქვთ უფლება რომ თქვენი ხმა დატოვოთ ფარულად ანუ არ გაუმხილოთ ინფორმაცია იმის თაობაზე ვის მიეცით ხმა არჩევნებამდეც და არჩევნების შემდეგაც შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. ამისათვის აუცილებელია თავის ოდნავის შეწუხება. მისვლა, რიგში ცოტა ხნით ჩადგომა, პირბადის გაკეთება, რეგისტრაციის გავლა, კიდე გარკვეული პროცედურები, მარკირება და ასე შემდეგ, საარჩევნო ბიულეტენის აღება, კაბინაში შესვლა და ფურცელი არ მაქვს ახლა ხელთ, სასურველი კანდიდატის და პარტიის შემოხაზვა, კალბით. კონვერტში ბიულეტენის განთავსება, მისის ჩაგდება საარჩევნო ურნაში და ვალმოხდილად უკან გაბრუნება, მობრუნება. თქვენ რომ გააკეთებთ არჩევანს იმ დღიდან ზუსტად 3 დღეში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი რომაა იმ ქვეყანაში, ყველაზე ძლიერ ქვეყანაში რეალურად მთელი მსოფლიოსათვის ძალზედ მნიშვნელოვანი საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება. თავისთავად არჩევნები საქართველოში გადამწყვეტია ჩვენთვის და ამერიკის არჩევნების თემა ცხადია ჩვენთვის ვერ გადაფარავს უშუალოდ ჩვენი არჩევნების თემას, მაგრამ მეორე მხრივ არჩევნების შედეგებს ოკეან გაღმა ჩვენთვისაც უზარმაზარი და ძალზედ დიდი მნიშვნელობა აქვს. და პასუხი კითხვაზე, ვინ მართავს ამ ძლიერ ქვეყანას უახლოესი 4 წლის განმავლობაში მოქმედი რესპუბლიკელი პრეზიდენტი ტრამპი თუ მისი დემოკრატი კონკურენტი ბაიდენი ჩვენთვისაც ძალზედ საინტერესოა პასუხი ამ კითხვაზე. საინტერესოა, რამდენადაც ჩვენზე გადამწყვეტად მოქმედებს ამერიკის საგარეო პოლიტიკა. ამ ძლიერი ქვეყნის დამოკიდებულება მიმართება სოფლიო მნიშვნელოვანი საკითხებისადმი. მაგალითად, როგორი იქნება ვაშინგტონის თეთრი სახლის საგარეო პოლიტიკა ახლო აღმოსავლეთში, რა პოლიტიკას გაატარებს ის უკრაინაში, შეეწინააღმდეგება თუ არა ახალ და თამამად ვიტყვი ახლა ამ სიტყვას ბოროტების იმპერიას, რუსეთს და ასე შემდეგ. ბოლო-ბოლო, ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს და გვაინტერესებს კიდეც ვაშინგტონის და თბილისის ურთიერთობები. დღის წესრიგში უკვე დგას და უნდა იდგეს კიდეც 1, 2, 3, 4 თუ მეტი თემა. მაგალითად, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება შეერთებულ შტატებთან. ბევრი დამხსენიათ ალბათ ამის თაობაზე. ჩვენ გვაქვს ამგვარი ხელშეკრულება ევროკავშირთან და ჩინეთთან. სამხედრო დახმარების თემა და კითხვა, კვლავაც იქნება თუ არა ვაშინგტონი ჩვენი ლობისტი ნატოსთან ინტეგრაციის გზაზე, ცხადია ძალზედ მნიშვნელოვანია და საპასუხოა. იქნებაო, მეტყვით და ასეცაა, იქნება, მაგრამ რა ხარისხით, როგორ? ამიტომაა ძალზედ მნიშვნელოვანი არჩევნების შედეგები ოკეან გაღმა. კიდევ ერთი თემა, არჩევნები აქ საქართველოში და არჩევნები იქ ამერიკის შეერთებულ შტატებში, აქაც და იქაც ტარდება და მომავალში ჩატარდება ძალზედ საინტერესო საარჩევნო კვლევები, არჩევნებში ჩატარდება, არჩევნების დროს ჩატარდება საარჩევნო კვლევები და ეგზიტ პოლები. ანუ არჩევნებამდე ჩატარდება კვლევები და უშუალოდ არჩევნების პარალელურად ჩატარდება ეგზიტ პოლები. შეერთებულ შტატებში მოცემულ ეტაპზე დღევანდელი მონაცემებით არაერთი კვლევის თანახმად გარკვეულწილად დაწინაურებულია გაგიკვირდებათ და პრეზიდენტობის კანდიდატი ჯო ბაიდენი. ისევ ჩემს ზურგს უკან აქეთ-იქით ტრიალებ. თუმცა ცოტა ადრეა საბოლოო დასკვნების გაკეთება ალბათ, ანუ ადრეა იმის თქმა, რომ მომავალი 4 წლით კვლავ პრეზიდენტი ტრამპი იქნება ოვალურ კაბინეტში თუ უკვე იანვრიდან, ანუ ინაუგურაციის შემდეგ შევა დემოკრატი ბაიდენი. კვლავ ვიმეორებ, კვლევები ადასტურებს ან მიგვანიშნებს, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი ბაიდენია დაწინაურებული, თუმცა ამ თემაზე პრინციპში მაინც ადრეა საუბარი. იმ მომენტისთვის არსებული საზოგადოების დამოკიდებულებას, ამა თუ იმ საკითხის განხილვას, მათ შორის არჩევნების და პოლიტიკური სუბიექტების მიმართ დამოკიდებულებაზე არის ბევრი რამე დამოკიდებული. ვიმეორებ ამ სიტყვას. კვლევა არ არის არჩევნები არც აქ და არც იქ. კვლევაა და მხოლოდ არჩევნების დღე, ამორჩეველთა აქტივობა, არჩევნამდე დარჩენილ დღეებში ამორჩეველთა აქტივობა, პოლიტიკოსთა გადამწყვეტი ქმედებები, ყველაფერი ერთად და თითოეული ცალ-ცალკე შესაძლოა თავდაყირად დააყენებს ყველა კვლევის შედეგს. ამიტომ, ზუსტად
ისე როგორც ეს შეერთებულ შტატებში ხდება, კვლევებს უნდა ვენდოთ, მაგრამ არა კვლევების შედეგები, ჯერაც არაა შედეგები, რომლებიც ჩვენ სინამდვილეში, ანუ საქართველოში გვეცოდინება, აუცილებლად გვეცოდინება 31 ოქტომბრიდან 1 ნოემბრის ღამეს თუ ტელევიზორებთან მოვკალათდებით ან ინტერნეტ სივრცეში დავაკვირდებით შედეგებს. ცენტრალური საარჩევნო კომისია ხმებს დაითვლის და უფრო ზუსტი რომ ვიყო უბნებიდან თუ ოლქებიდან შემოსულ ხმათა ოდენობას, რაოდენობას დააჯამებს და მერე გამოაქვეყნებს. და ახლა მთავარი CESCO-ს პარალელურად, ანუ ცენტრალური საარჩევნო კომისიის პარალელურად აქ საქართველოშიც და იქ შეერთებულ შტატებშიც არჩევნებს დააკვირდება და exit poll-საც ჩაატარებს მსოფლიოს მასშტაბით. ეს ხაზგასმით უნდა ითქვას, მეტად ან ყველაზე მეტად ავტორიტეტული ორგანიზაცია Edison Research-ი, რომელმაც როგორც მოგეხსენებათ, საარჩევნო არაერთი კვლევა გამოაქვეყნა მიმდინარე საარჩევნო პერიოდში საქართველოში. Edison Research-ი ფორმულას პარტნიორია, თუმცა ჩემეული შეფასება ასეთია. უკლებლივ ყველა ავტორიტეტული დემოკრატიული ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას ამ შემთხვევაში, გავბედავ და ვიტყვი არის არა მხოლოდ ერთი ტელეკომპანიის, რომელშიც მე ვმუშაობ, პარტნიორი, არამედ ქვეყნის პარტნიორიც. Edison Research-მა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ჩაატარა რამდენიმე უმნიშვნელოვანესი კვლევა და მე თავს არ შეგაწყეთ ამ კვლევების ცალკეულ შედეგებზე ყურადღების გამახვილებით. ამ თემაზე განსაფოცხვერია სიუჟეტსაც შემოგთავაზებთ, ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი ვიტყვი შემდეგს. Edison Research-ი მეტად ავტორიტეტული ორგანიზაცია არის, რომელიც ფორმულას ეთერში, პირდაპირ ეთერში exit poll-ის შედეგებსაც გაგაცნობთ თქვენ, გაგვაცნობს ყველას, პრაქტიკულად არჩევნების დასრულებისთანავე. და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? Edison Research-ი თავის მონაცემებში ვიმეორებ, არასოდეს შემცდარა, არასოდეს ცდება და არც ახლა შეცდება. ამდენად მის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები იქნება პრაქტიკულად თანხმედრაში ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებთან. Edison Research-ი უმაღლეს რეპუტაციაზე დამატებით მეტყველებს ისიც, რომ ეს ორგანიზაცია, კვლავ ვიმეორებ, მთავარი მკვლევარია შეერთებულ შტატებში და ყველა მათ შორის საპრეზიდენტო არჩევნებსაც აკვირდება იქ, შეერთებულ შტატებში და უკლებლივ ყველა სხვა არჩევნებსაც. exit poll-ებს ატარებს უკვე 13 ოქტომბრიდან ხსენებულ შეერთებულ შტატებში. მისი დამკვეთი არის 4 სხვანაირად ვერ ვიტყვი გიგანტი, ეს არის CNN, NBC, CBS და ABC. თუმცა Edison Research-ის მონაცემებს იყენებენ სხვა არანაკლებ სერიოზული ორგანიზაციების გიგანტების, Washington Post-ი, BBC, Reuters და ასე შემდეგ. ამა თუ იმ თემაზე, აგრეთვე exit poll-ის მნიშვნელობაზე, ტრადიციაზე, აუცილებლობაზე, ამერიკის სპეციფიკაციაზე, საქართველოზე, სანდოობაზე, საზოგადოების დამოკიდებულებაზე, კვლევების და exit poll-ების მიმართ სხვა თემებზე 5 წუთში დაახლოებით ჩვენ გვეყოლება სტუმრად Edison Research-ის აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტი რობ ფერბმანი.